ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, დღის მანძილზე ბევრ პაციენტს ხვდები. მოგეხსენებათ, ქირურგიაში ვიზიტი არავისთვის არ არის სასიხარულო, ამ დროს დაძაბულია მაინც ადამიანი და მე ყველასთან შეხვედრისას ძალიან ისე ფართოდ ვიღიმი. Ну, ღიმილი აღარ ქვია ამას, 32 გმილი მიჩანს, თვალებიც მიცინცინებს და რომ კითხოს ადამიანმა ამ დროს რა გაცინებს, მართლაც არაფერია სასაცილო. ეს არის უბრალოდ ინსტინქტი, ანუ ჩვევა, იმიტომ რომ პირველი ღიმილის შემდეგ უცხო ადამიანს კი კეთილგანწყობილი ხდება შენს მიმართ და მთელი დღე არის მერე ძალიან პოზიტიური. დღეში მინიმუმ 20-30 ჯერ ვიღიმე ესე გულიანად, ამიტომაც მეტყობა ცხვირტუჩის და თვალისირგვლივ ნაოჭები და ნუ პრინციპში მომწონს კიდეც. ეხა უნდა თქვა ძაღლზე. ვილი, მოდი. რა გაცინებს? ხშირად, როდესაც ვილის ვასეირნებ და ხედავს ხოლმე ესეთ ძლიერ ძაღლებს, მასე ალბათ 5 ჯერ დიდს, აი ისე გულიანად უყებს. და ჩემთვის არის ხოლმე მართლა სასაცილო, რამდენად შეუძლია ესეთი დიდი გული ქონდეს და დარწმუნებული იყოს, რომ ასეთ დიდ ძაღლებსაც შეუძლია მოერიოს. და საკმაოდ სასაცილოა ჩემთვის ხოლმე ეს მომენტი. Thank you.